უდიდესი პატივით მოიხსენებენ პატრიარქს ჩვენსას, რომელიც ამ კუთხიდან არის მოიხსენებათ. მსოფლიოს უყვარს და ჩვენ აღარ უნდა გიყვარდეს. გამოიარა ძალზე რთული, ეკლიანი გზა. დაითმინა უამრავი საზარელი ცილის წამება, ლანძღვა გინება, შური და მტრობა, ომი და შიმშილი, მზიანი ღამე და დიდი შუადღე. და სამაგიეროდ უხვად აფრქვია საღმრთო მადლი გულში მოგიზგიზე სიყვარულისა. მისი უწმინესობის მოთმინებით და მორჩილებით იცავს უფალი საქართველოს. ქართლის მიწაზე გაჩნდა ნათელი და მოენათო ისევ მარიხი განსაკუთრებული ადგილია. ძალიან ახლოს არის უფალი ჩვენთან და ჩვენ ახლოს ვართ მასთან, რომ არადროს არ დაგტოვოს ჩვენ მადლის გარეშე. არადროს არ დატოვოს საქართველოს მადლის გარეშე. წმინდა სამებამ დალოცოს, გაძლიეროს საქართველოს და გამთლიანოს საქართველოს და ჩვენი ეკლესია. წმინდა სამებამ მოაქციოს ყოველნი განდგომილნი, სინანულით მოაქციოს, რათა იყოს ერთი სამწყსო და უფალი ჩვენი იესო ქრისტე იყოს წყემსი ჩვენი. და დადგა ჟამი შენების. სტეფანწმინდისა და ხევის ეპარქია დაარსდა 2002 წელს იოსებ მოხევის ხსენების დღეს. საუკუნეების მანძილზე ქართველი ხალხი ელოდებოდა ამ ბედნიერ დღეს, რომ აქ საქართველოს კარიბჭეში აშენებულიყო ტაძარი წმინდა მთავარანგელოზების მიქაელისა და გაბრიელის სახელობის. ეს ტაძარი არის საზღვარზე და იქიდან რომ შემოვა სტუმარი, ის ნახავს, რომ შევიდა მართლმადიდებელ მშვიდობიან ქვეყანაში, საქართველოში.